ხალები რაც გამოჩნდნენ, ადგილობრივები მათ დახვდნენ აგრესიით, ისინი უშენდნენ ქვებს. უშენდნენ ქვებს, რასაც აპასუხოთ მოყვა. სრამხადენი გაზის გაშვება, ასევე თქვენ ხედავთ, რომ ჟურნალისტები არიან დაშავებულები, ისინი აი კიდევ მიმდინარეობს დაპირისპირება ჩვენს ოპერატორსაც მოყვა. კაცი გაჩვენოთ. თუ რა ხდება? ვაიმე ხახნო აქეთ. შავი სუდკაც სამსადენი გაზი და ძალიან რთულია ახლა გაგზელება საუბრის ეს არის გოთა აბას ხოთა პირველი ახი ჟურნალისტი რომელიც აქ მომკიდე ხელი აი არა გადახვე არ მინდა პროსტა ვერ ვხედო აუ მომკიდე ხელი მე კამარში ჩამკიდე კამარში ჩამკიდე თქვენ ხედავთ არ ვიცით პირდაპირ ეთერში ვარ თუ არა ძალიან რთული არის ახლა საუბარი იმიტომ ვითარება ისე რთულია კვლავ გრძელდება დაპირისპირება ადგილობრივები არ მიდიან ამის ჟურნალისტები ხაჭა სამწუხაროდ ვერ შევძლებთ საუბარს გაჩვენებთ უბრალოდ რა ხდება ტერიტორიაზე გესმით ჩემ თმავინ მე დათო სადარიან მინისტრები დღეს რატო არ ჩამოდიან ხოცანე რატო არ ჩამოდიან სადარიან მინისტრები ეს დაქალი თავა სადარიან